2010. He lost his life in Sangin. So I can tell you firsthand. So today, thank you for inviting me here to do this. Sure. And I can think of no better place where U.S. Marines to fight. I'm Bichips. He's a very good friend. Ძალიან ღრმადკვც ამ სიმის რომ ჩვენ არამარტო ავღანეთში ან ბაგრამ ჰიერ ესორი ინ ჰი ვას ვითინ 43rd ბატალიონ როგორც მოგეხსენებათ დღეს არის ქართული მშვიდობის ყოფილების დღე ჩვენ აღნიშნეთ ეს დღე მიულოცეთ ჯარისკაცებს და ამ დღის აღსანიშნავად გავხსენით მემორიალი იმ დაღუპული ჯარისკაცების, რომლებიც დაიღუპნენ სამშვიდობო მისიების დროს. მინდა მიულოცო ყველა ჯარისკაცს დღევანდელი დღე, ყველა მშვიდობის ყოფილს, უსურვებ მისიის მშვიდობით დასრულებას და სამშობლოში დაბრუნებას. ასევე ვისარგებლებ შემთხვევით და მადლობა მინდა გადაუხადო თავდაცვის მინისტრს და თავდაცვის ძალების მეთაურს, რომლებიც დღეს ჩაგვერთნენ და მიულოცეს მთელ პირად შემადგენლობას დღევანდელი დღე და გვისურვეს სამშობლოში მშვიდობით დაბრუნება. მშვიდობის ყოფილის დღესთან დაკავშირებით ბაგრამის აავიაციო ბაზაზე 53 ბატალიონმა გავხსენით განახლებული მემორიალი სამშვიდობო მისიებში დაღუპული ჩვენი გმირების სახელობის. მინდა ვთქვა, რომ ამ მისიაში მონაწილეობა ძალიან ბევრს ნიშნავს და ძალიან დიდი შედეგი მოაქვს. როგორც ქვეყნისთვის მონაწილეობთ გლობალურ საფრთხეობაში, ასევე ტაქტიკურ დონეზე ქვედანაყოფებისთვის. თვითონ ბატალიონის ყოველდღიურ ცხოვრებას ჩანს, რომ იცვლება. უფრო მეტად იხვეწება საბრძოლო მოქმედებებში, უფრო გამოცდილი ხდება და უფრო საბრძოლო მომზადების სხვა დონეზე გადადის რა. და თვითონ ჯარისკაცს აქვს გააზრებული გლობალური ამოცანები, რაც შეიძლება ტაქტიკურ დონეზე მათზე იყოს დაკისრებული.